Ratom iqo revolutsiondeli bavshu eset unda davitsqe chemi gamosla tan isati simboluria imtor konservatoris scenaze var da tan satamashoebze unda vilapareko rogor tamashobanas tana damfuznebeli რომ დაფიქრდეთ, თითქოს არაფერი სასაცილო არ არის ამ დასახელებაში, ან მე მგონი ამაზე, რადგან ყოველ დღე რამოდენიმეჯერ მიწევს ამ სახელის ხსენება. თუმცა, სადაც არ უნდა წავიდე და დამჭირდეს ჩემი სამუშაო ადგილის ხსენება, იქნება ეს ექიმის რეგისტრატურა, დაცვა ან სადაზღვეო კომპანია, ერთი ორჯერ ყველა მაინც ვკითხოს ხოლმე, როგორ ქვია თქვენ სამუშაო ადგილს და რომ არ მოგატყოთ ყველას 100%-იან ადამიანებს ეცინება ხოლმე, იმიტომ რომ ყველაზე გაბრაზებულებსაც კი, რომელიც ჩვენ ქვეყანაში იშვიათია, მაგრამ აი. Მაგალითად, კარგი ამბავი ამ სიცილში არის ის, რომ ყველა ოდესღაც იყო ბავშვები. Იმედია, რომ თქვენც იყავით ბავშვები, იმიტომ რომ თქვენც უნდა გახსოვდეთ რეზინობანა, ორდროშობანა. გახსოვთ? ამის პატრონ მარაკნას. მეც ვიყავი ბავშვი, აი ესეთი. ეს მე და ჩემი და ვარ, ჩემი და ცუმა ბრაზებდა ხოლმე, იმიტომ როგორც კი რაღაც სათამაშოდ მომამზადებდი, ავაწყობდი ყველაფერს, ეგრევე ნერვებს უშლიდა არეულობა და დაალაგებდა ყველაფერს. დედა ჩემი და მამა ჩემი ჩემი დისგან განსხვავებით ყველაფერში თამაშის და მხიარულების მიზეს ხედავდნენ. ასე თამაშით გვაჭმევდნენ სუპებს, თამაშით მივყავდით კბილის ექიმთან, თამაშით მეცადინეობდით და თამაშით სწავლობდით. ასე ჩემი მეუღლეც თამაშით გავიცანი. ესა ის არის ბავშვობაში. ის საერთოდ იქის დარბაში დავათ ეცინება, იმიტომ რომ არა აქვს ნანახი ჩემი პრეზენტაცია. ის გაიზარდა ზაფხულობით სამ თვეს ატარებდა ხოლმე სამეგრელოში. სადაც მინდა ვთქვა, რომ თამაშების გამოგონების ალბათ ხარისხი აქვს დაცული, იმიტომ რომ ჰქონდა შტაბი საღორეს თავზე, სადაც თლიდა შურდულებს და შულს ისრებს პატარა დანით, რომელსაც ჯაყვას ეძახდა. მოკლედ წარმოგიდგენიათ, როგორ თამაშით ვზდით ჩვენ შულს და თამაშით მიყვები კონფუცის ცნობილ ფრაზას, აბრჩია სამსახური, რომელიც ძალიან მომწონს და ერთი დღეც არ მიწევს მუშაობა. თამაშს საქართველოში ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი ეჭირა. როგორც ვიცით, ლაშქრობების წინ ბურთაობას თამაშობდნენ ხოლმე. ცნობილია ის, რომ თამარ მეფემ ქიზიყის მინდვრებში თათართა ჯარის მოლოდინში გამართა ლელობურთის თამაში და გამარჯვება ერგო ერთ-ერთ ინგილოს. საბურთალო, მაგალითად ერთ-ერთი თბილისის უბანი, ასევე გვანიშნებს იმას, რომ ქართველებს სისხლში გვაქვს გამჯდარი თამაშების და სათამაშოების მიმართ სიყვარული. დღევანდელ თამაშების ინდუსტრიას რაც შეეხება, ის ყოველწლიურად 20%-ით იზრდება, ძირითადად იმპორტის ხარჯზე. ანუ 20%-ით ყოველწლიურად მეტი სათამაშო არის საქართველოში. 20%-ით უფრო მეტი სათამაშო არის ჩვენ სახლებში ყოველწლიურად და ჩვენ კი ერთი ოთახიდან მეორეში ვერ გადავაბიჯეთ, ისევ რომ რამე ფეხი არ წამოკრათ რაიმე სათამაშოს. ეხლა გადავდივარ ახალ სახლში და მეხმარებიან ორი ასეთი კუნთიანი ბიჭი. ერთ-ერთმა ორი დღე ზიდავდნენ რაღაცებს და მეუბნება, რომ იცით რა, არც ერთი თქვენი ოთახის, არც ერთი ტექნიკა, ავეჯი, არაფერი არ გვიზიდია იმდენი ხანი, რომ რამდენიც დაგვჭირდა თქვენი შვილის სათამაშების გადაზიდვაში. დავფიქრდი და მართალია ეს ბიჭი, იმიტომ რომ ჩემ შვილს ძალიან ბევრი სათამაშო აქვს. აი ესე გამოიყურება ჩემი შვილის ოთახი. მე ფიქრობ, რომ ეს მანია სათამაშოების ყიტვით ძალიან უნებლიეთ იწყება. ჩვენ გვიყვარს ჩვენი შვილები და გვინდა, რომ ისინი გავახაროთ, ამიტომ ყიდულობთ მათთვის სათამაშოებს. ბავშვები კი ხშირ შემთხვევაში, როცა მათ წინ არის ძალიან დიდი არჩევანი, მაგალითად ასეთი, არ იციან რას ეცენ, რითი ითამაშონ და საბოლოო ჯამში ისე ხდება, რომ საერთოდ არაფრითაც არ თამაშობენ ხოლმე. მე ამ სათამაშოების ყიდვის მანის სამ მიზეს ვხედავ. პირველი ის ნამუსის ქენჯნა. მე მგონია, რომ ეს არის ის, რითიც საერთოდ ცოცხლობს სათამაშოების ინდუსტრია, რადგან ჩვენ რომ ვმუშაობთ 10-დან 7-მდე და მივდივართ სახლში, ნამუსი გვაწუხებს. გვინდა, რომ ჩვენ შულს რაიმე სათამაშო ან პატარა სიურპრიზი მიუტანოთ. მივლინებებზე საერთოდ არაფერი რომ არ თქვათ, იმიტომ რომ მივლინების მთელ დროს ვატარებ ხოლმე სათამაშოების არჩევაში ჩემი შვილისთვის. მეორე მიზეზი არის ის, რომ ჩვენ გვინდა ჩვენი შვილები წავახალისოთ. ან რაღაცას შევპირდებით სათამაშოს ყიდვის მაგივრად. ბოლო ჩემი შვილის ორი აცრის გაკეთება დამიჯდა ორი დიდი ყუთი ლეგო და არც ერთმა სადაზღვევამ არ ამინაზღაურა ეს ლეგოები. და მესამე მიზანი არის ის, რომ სათამაშო ძალიან კარგად აჩუმებს ბავშვს. ამ დღევანდელი გამოსვლისთვის რომ ემზადებოდი, ვთხოვე ჩემ მეგობარ დედებს, რომ გულწრფელად ეთქვათ, რატომ ყიდულობენ სათამაშოს. ყველა მითხრა, რომ სათამაშო კარგია ბავშვის განვითარებისთვის. მაგრამ რადგან ეს დედები ჩემი ძალიან ახლო მეგობრები იყვნენ, მივედით იმ დასკომდე, რომ სათამაშო კარგია, რადგან ის აჩუმებს ბავშვს.
როდესაც მივცემ სათამაშოს, ბავშვი არის აღფრთოვანებული რაღაც მომენტი და 5 თუ 10 წუთი, შეიძლება 1 საათიც არის ამ სათამაშოდი დაკავებული. Აი თუ გეცნობათ ეს მელოდია ვინმეს? გეცნობათ? Მოკლედ ეს ხმაროც მე მუსიკა ძალიან მიყვარს და ეს მელოდია არის ის, რაც ყველა ჩემს საყვარელი მუსიკის გარდა მეტი მაქვს, მეჯერ მაქვს მოსმენილი. ესეთი სათამაშოები, მაგალითად, ჩვენ დღევანდელ კულტურაში არის მანია, მანქანები, ღილაკებიანი მუსიკიან სათამაშოებზე, რომლებიც რეალურად ჩემი აზრით არის აბსოლუტურად უაზრო, იმიტომ რომ ამ სათამაშოებს აქვთ მხოლოდ ერთი ფუნქცია. ხშირად ის ხუთი, რაშიც არის ეს სათამაშო შეფოთული, უფრო მნიშვნელოვანია ბავშვისთვის და უფრო საინტერესო, იმიტომ რომ ამ ხუთისგან ბევრი სხვა რაღაც შეიძლება გააკეთო და იმ ერთი ღილაკიან მანქანას ვერაფერს ვერ უზავ. ესეთი მანქანები აჩვენ და არა მარტო მანქანები აჩვენ ბავშვებს იმას, რომ ისინი იყვნენ სათამაშოსთან ერთად პასიური მონაწილეები თამაშის. ბავშვი ზის და ელოდება, რომ სათამაშო ის უნდა გაართოს. Იმის მაგივრად და თვითონ რაღაც აქტიურობა გამოიწვევს. მე თუ მკითხავ, წარმატებული სათამაშო არის 90% ბავშვი და 10% სათამაშო. ეხლა მე ვისაუბრე სათამაშოების ხარის რაოდენობაზე. ორი სიტყვით კი მინდა მოგიყვეთ სათამაშოების ხარისხზე. ჩვენ ყველა თანხმდებით იმაზე, რომ სათამაშო არის კარგი, რომ სათამაშო ახალისებს ბავშვებს და თანხმდებით იმაზე, რომ ეს არის თამაშის ინსტრუმენტი. თამაში კი არის ის, რითიც ბავშვები საერთოდ სწავლობენ. მაგრამ როგორც ყველა ინსტრუმენტი შეიძლება იყოს ხარისხიანი და უხარისხო, ასევე სათამაშოც შეიძლება იყოს ხარისხიანი და უხარისხო. საქართველოს სტრატეგიული გაკვლევების და განვითარების ცენტრმა ჩაატარა კვლევა. მათ აიღეს 20 სათამაშო მაღაზიების მასშტაბით, თბილისის მაღაზიებში და არა ბაზრობების მასშტაბით და აღმოაჩინეს, რომ 16-20-დან იყო საშიში ბავშვთა ჯანმრთელობისთვის. 16-20-დან იყო ისეთი, რითიც ბავშვმა არ უნდა ითამაშოს. მათ ეს სათამაშოები გააგზავნეს გერმანიაში, ლაბორატორიაში, სადაც ჩაუტარეს კვლევა ორ ნივთიერებაზე. ერთი არის ფტალატები, მეორე არის კადმიუმი. იკითხოთ, რა არის ფტალატი, თუ არ იცით, ეს არის პლასმასის დამარბილებელი. ის გამოიყენება სხვადასხვა საიზოლაციო მასალებში და მისი გამოყენება ბავშვის სათამაშოში არის აკრძალული. ევროპაში ევროკავშირის რეგულაციით შეიძლება მხოლოდ იყოს სათამაშოში 1 მილიგრამი გრამზე. შემოწმებულ სათამაშოებში ეს დონე ადიოდა 106-მდე. რისთვის არის ცუდი ფტალატები? დამტკიცებული არის და ზუსტად ის ვიცით, რომ ფტალატები 30%-ით ამცირებენ ფერტილობას, ანუ გამრავლების უნარს. დამტკიცებულია, რომ ისინი არიან გამომწვევი სხვადასხვა ქრონიკული დაავადების და მაგალითად ასთმის და შეიძლება იყვნენ კანცეროგენულები. დღეს თუ ბავშვს ამ სათამაშოსთან თამაშით არ ეწყება არც ალერგია, თითქოს არც ახველებს, არ ნიშნავს იმას, რომ სამომავლოდ მას არ ექნება ამ ყოველფერზე რეაქცია. მე გაგიზიარებთ ჩემ რჩევას. რეკომენდაცია. ჩემი რჩევა არის პირველი ის, რომ ყოველთვის მე ესე ვაკეთებ, ყიდულობ წარმოებლებისგან ან იმ მაღაზიებისგან, რომელშიც ზუსტად ვიცი, რომ არიან ავტორიზებული წარმოებლები. ვაკვირდები, შეცდომა ხომ არ არის სახელში. აი მაგალითად, ლერო, ხშირად შემხვედრია. შეიძლება არ დააფიქსიროთ, მაგრამ აი ესეთი სათამაშოებიც არსებობენ თაროებზე. ონლაინ რო ვიწერხომ ეს სათამაშოებს, უყურებ რეკომენდაციებს უკვე იმ ადამიანებისგან, ვინც იყიდა ეს სათამაშოები. და უყურებ ფასს. მიუხედავთ იმისა, რომ ფასი არის ის, რაც ყოველთვის არ არის მაჩვენებელი, მაინც ძირითად შემთხვევაში თუ უყურებ ჩემო თავაზებას და ფასს და თვალებს ვერ უჯერებთ ისეთი კარგია, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯობი არც დაუჯეროთ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ თვითონ გული გვიგრძნობს, რომელი სათამაშის ყიდვა ღირს და რომლის არა. რადგან მე ვარ ადამიანი, ვინც ვაკეთებ სათამაშოებს, შევპირდი ჩემ თავს სამ რამეს. პირველ რიგში შევპირდი იმას, რომ როგორც წარმოებელი ჩვენ შევეცდებოდით, რომ ყოველთვის სტამბებს, საწარმოებს ან კომპანიებს, რომლისგანაც ვაკეთებ დისტრიბუციას, გამოვართვათ სერტიფიკატები ან იმის დამადასტურებელი ფაქტები, რომ ეს სათამაშო არის უსაფრთხო. ხშირად ესეთი პროდუქცია უფრო ძვირიჭდება, მაგრამ საბოლოო ჯამში ის უფრო გამართლებულია, რადგან ნამუსიც უფრო სუფთა გაქვს და შემოსავალიც მეტი. მეორე რიგში, რადგან ჩემთან თამაშობანას ერთ მე თანადამფუძნებელი არინაუ, რომელიც არის კვლევების დედოფალი, აკერძის, ჩვენ შევპირდით ერთმანეთს, რა აუცილებლად ვეცდებოდით, რომ შემოვიმუშაოთ რაიმე კვლევის მეთოდი ამ სათამაშოების. საქართველოში დღეს არც ერთი ორგანიზაცია არ აკეთებს სათამაშობის კვლევას. თუ გვინდა, რომ ერთი სათამაშო შევამოწმოთ, უნდა ის გავაგზავნოთ გერმანიაში ან სხვა ლაბორატორიაში და გადავიხადოთ 2000 ევრო.
თუ ამ დარბაზში ხართ, ან ვინც მომისმენს ის ადამიანები, ვინც ამით დაინტერესდებით, ქიმიკოსები, ტექნოლოგები, ძალიან გაგვიხარდება, რომ შევქმნათ ერთი ლაბორატორია, რომელიც გამოიკვლევს ამ ყველაფერს და დაგვეხმარება. Და მესამე, როგორც დედა, შევპირდი ჩემთვის, რომ გავზდი ცნობიერებას ამ საკითხთან დაკავშირებით. თავიდან მეგონა, რომ როცა გაქვს არ გაქვს უყოვთვის იმდენი ფული, რომ ერთ ძვირადღირებული სათამაშო იყიდო. Მაგრამ დავაკვირდი ჩემთვის და შევცვალე ის ჩვევა. Თუ არ ვიყიდი 5 ან 6 ცუდ ხარისხიას და იაფასიას სათამაშოს, შემიძლია რომ ვიყიდო ერთი კარგი სათამაშო და მუშაობს, მართლა მუშაობს, იმიტომ რომ ჩემი შვილი აღარ მეუბნება ყოველ შემოსვლას, დე რა მომიტანე, გადავრჩით, აღარ ამბობს და ბევრად უფრო წკნარად ვარ ეს ბავშვი, როცა თამაშობს ხარისხიანი სათამაშოთ. Და როცა ჩვენს ქვეყანაში უფრო მეტი ადამიანი იქნება, ვინც ამ პრობლემის საქმის კურსშია, როცა ნაკლები მოთხოვნები იქნება ცუდი ხარისხის სათამაშოებზე, ნაკლები ასეთი სათამაშო შემოვა ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი ბავშვები უფრო უსაფრთხოდ სათამაშოებით ითამაშებენ. Და ჩემ გამოსვლას დავამთავრებ ერთი ისტორიით, რომელიც მოვისმინე ბაკურიანის სასტუმროს ერთ-ერთ ეზოში. ბიჭები თამაშობდნენ სუპერ გმირობანას. Ერთი ბიჭი იყო, ერთვის ჰქონდა დისეპტიკონის ძალა. მეორემ წამოიყვინა, რომ მე სუპერმენის ძალა მაქვს, მესამეს ყინულის ძალა აღმოაჩნდა და გამოირბინა ერთმა გოგომ, ლამაზი ესეთი ქვედა ბოლო ეცვა და ხელში ესეთი ჯადოსნური ლენტი ეჭირა და ჩამოირბინა და ესე თქვა, მე სილამაზის ძალა მაქვს. Და რა თქმა უნდა მიიღეს სათამაშოდ, იმიტომ რომ ვერავინ ვერ დარჩება გულგრილი სილამაზის და თამაშის ძალის მიმართ. Mai toba.